კი არა, დაკეტათაც ვაკეთებ, ხან დაკვეთითაც ვაკეთებ, ხანდახან ასეთ მიდგომას ხალხისთვის. ჩემებისთვის რა, იქ როცა ვარ. მე ბებიას დავყვებოდი და საჭმელ ბალახებს ვაგროვებდით და ვჭამდით და არაჩვეულებრივი იყო. 160 საჭმელი ბალახის სახელი ვიცი. და ვცვნავ კიდევაც და ვარჩევ კიდევაც და ვიღებ კიდევ და ერთი სული ვარ, როდის გექცევი? აი ზეგიდან სოფელში რომ პირველად მაგ ვნახო ახალი წამოსულია და აქანა ცოტა ვერ ვნახულობ, კი არ ვნახულობ აქანა. ხო და იქ ბევრი ვარ. და როცა ვეუბნები, აი ეს საჭმელია, ეს საჭმელი, ეს საჭმელი უკვირს აქ ჩემებსაც. იქ ცხოვრებს უკვირს. რომ ეს როგორ არის? დაიმახსოვრე. ზოგს მე დავარქვი, სახელი სასაცილოა, მაგრამ სახელი დავარქვი, უხარიათ, როცა ვამბობ იმას. მაგრამ რა ვქნა, იმის სახელი მე დამავიცდა და მე ჩემი სახელი დავარქვი და ჩემი მოგონილი დავარქვი და ვახარებ მაინც იმ კაცს. და ვეუბნები, ეს არ დავივიწყოთ. ჭამე კაცო, იმ გიშლის გოჭისა და კალი და ბარკალი ჭამე, მაგრამ ესეც იცოდე რა ჟედალოცინო, რა დროს აგვჭირდება, რა ვიცი ჩვენ. აი 90-იანი წლები რო დადგა. ქუთაისელებს მისცეს მიწები. ამორაკეს სულ ამ რა ქვია ბაღდატის ტერიტორიაზე სულ მისცეს წელი მიწები. ხალხმა არ იცოდა მიწის დამუშავება. მოდიოდა ჩვენ გვეკითხებოდა, ჩვენ რა ხორ გევიქცევოდით, ვასწავლეთ ყველაფერი და ვეუბნებოდით ასეკენი ისეკენი. აი ეხლა რომ წახვიდეთ თქვენ ეხლა, იქ სამივე სახლია დარჩენილი, დანარჩენი ყველა გაქცეულია ის და. აი ასეთი მოვარდნილი ქარისგან და მოვარდნილი მდგომარეობისგან ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარდებით. ჩვენი სინამდვილე ასეა. მე არ ვიცი სხვა როგორ წარმოიდგენს ამას და უფალთან როგორი გზები აქვს მისასვლელი, მაგრამ მე მაქვს დედამიწიდან მისასვლელი გზა. თუ არ გაინძრევი, თუ ამ მიწაზე არ შეგექნება შენ სილამაზე, სიცოცხლე, არ შეგექნება, არ შექმნი ამ მიწაზე ხვავსა და ბარაქას, არ გაინძრევი ამ მიწაზე, არ დახნავ, არ დათესავ, არ მოიმკი, შენ ვერ გაიგებ, შენ გაიგებ პრემიქსის გემოს. და მერე ეხლა დაიწყე ტყვირილი, რომ 30 წელი გავიდა, დაიწამლე ხალხი და ეხლა ხვდება თუ რო ვიღაცები გლახად აგვარს აქეთ. გლახად გეგნება საქმე, აღარ გეგნება 30 წელიწადი ნახევარი საუკუნი. და თუ გინდათ მოქცევა უნდა მოვიქცეთ. სად უნდა მოვიქცეთ? საკუთარ თავში. გამოღვიძება ეწყება საკუთარ თავში. უფალმა იმ კაცს კი არ უთხრა, სადღაც დაგდებული რო იყო 20 საუკუნის უკან. აღზრდე, გაღიღე და ხვიდოდეო და სარწმუნებამო შენმა გაცხონო შენო. იმ უფალმა იმ დროიდან უკუნითი უკუნისამდე დღემდე აქ გვეძახის ყველას ჩვენ, აღზრდე, გაღიღე, ცხედარე და ხვიდოდე და ეს აღდგომა უნდა დაიწყოს სწორი გზით. ეს აღდგომა უნდა დაიწყოს მიწიდან. ხო და სანამდე მოვა ახლა ქრისტეს ნამდვილი აღდგომა. აი ახლა დღეს მაისში რო ვართ ჩვენ, მანამდე მოახერხე შენი აღდგომა და შეხვდი ქრისტეს ბედნიერი. ხო და კვერცხს თუ მოიტან, მე დაგიჯინებ და კვერცხს. ხო და ეს იქნება ჩვენი გამოხატვა აღდგომისა და სიყვარულისა. და იგრძენი შენი გაცოცხლება რა. იგრძენი. აიღვიძე. შინაგანი და მერე გარეგანი გაცოცხლება იქნება, რომ შენ გაივლი, შენ იმოქმედებ და შენი ნამოქმედარით დავინახავთ, რომ შენ აღზრდექი, შენ აღიღე ცხედარი და შენ მიდიხარ.